ძალიან ხშირად უშვებენ შეცდომას ამ სიტყვაში და ამბობენ genre. ეს არ არის genre, ეს არის genre, genre და არა genre, okay? ბევრჯერ გაიმეორეთ და ივარჯიშეთ. შემდეგი სიტყვა ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ახლა ძალიან გაგიკვირდებათ, რომ გეტყვით როგორ უნდა წარმოთქვათ, ეს არ არის chore, ეს არის choir, choir, okay? Choir წერია აი აქ და არა chore. ძალიან საინტერესოა მართლა. ლიტერატურა არ არის literature, ძალიან ხშირად მესმის, არა, ეს არის literature, literature, T U R E იკითხება როგორც ch, ხოლო მახვილი პირველ მარცვალზე, literature. კაფე არის cafe, cafe. მახვილის ნიშანს ხედავთ i-ზე. ეს იმას ნიშნავს, რომ როგორც a უნდა ვთქვათ, cafe, იმიტომ რომ ფრანგულიდან შემოსული სიტყვაა, cafe. და ბოლოს ეს არ არის professional, ეს არის professional, professional, მეორე მარცვალზე მახვილი, ხოლო ორი s i o n როგორც შ, professional.